ვიმყოფები ულამაზეს სოფელში, ავსტრიაში, ჰალშტატი, აი ასე ქვია ამ სოფელს. ულამაზესი სოფელია, ძალიან მიხარია, რომ მოახერხე აი აქ ჩამოსვლა. ძალიან პატარა სოფელი არის და ძალიან ტურისტული ადგილია. მოდი გავიგოთ რა ხდის ამ სოფელს განსაკუთრებულს. ჰალშტატი არის მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი სოფელი. განთქმულია თავისი განსაცვიფრებელი პეიზაჟებით, მდიდარი ისტორიით და მომხიბვლელი არქიტექტურით. ჰალშტატი მდებარეობს ავსტრიის ზალცკამერგუტის რეგიონში. ჰალშტატერის ტბა გარშემორტყმულია დახშტეინის ალპებით. სოფელი ასევე ცნობილია მარილის მაღაროებით. აქ მარილს ხშირად თეთრ ოქროს უწოდებენ. მოსახლეობა სწორედ მარილის წყალობით იყო მდიდარი. ჰალშტატი არის ერთ-ერთი უძველესი სოფელი ევროპაში, რომელიც არის იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლი. მე-19 საუკუნეში ეს ქუჩა არ არსებობდა და მოსახლეობამდე მიღწევა.